თუ ჩამოხვალ და სულ ჩემ ხაზზე გინდა ვინ რაღა შენა? შუა დღეს შუა დღემდე ხო ჩამოხვალ. ხო და всё. მე ჩამოვა. ვერ ჩემ ხაზზე უნდა ყველას თო. პონაეხალი რა ვინ? შენ ის კასეტა ჩამიწერე რო გითხარი? კი, თო. აბა მანახე. აი მოგიტანე. აბო. არა მაგარი გაგიკეთე ძმაო. მეგრული ჯუზონები. ეგ music box-ი რატო არ აწერია აქ? არა ეს ჩვეულებრივია. ე კასეტა გთხოვეთო ეგ. აბა რა გინდა იგივე ხარისხია და იგივე ის არის. სიამოვნება რა იგივე ხარისხია შენ მასწავლი, აბა ერთი რა ჩამიწერე. ნახე ბიჭო რეები ჩაგიწერე? აუ როგორ მევასება აი. ძალიან მაგრები ჩაგიწერე ბიჭო. კუკუშას არ ექნება ძმაო მუსიკა. კლასიკა ეს არის კლასიკა ბიჭო. კლასიკა ვაფშე აი ეს სიამოვნებინი კლასიკა. ამას ჩავ გოგოსთან მიდიხარ? აქ ტრანზისტორს აქედან ძიოდს დააძრო და ძიოდს აძლევ და всё კალი შენია თო. რა ძიოდს აძლევ ბიჭო რევს ბოდიალო. რა ჯო მასე ქალებს არა ხარ. ჯიოდით ქალებზე დაკერვა ვერ გავიგე. შენ ბიჭო აზე არა ხარ, მე გეუბნები 16-იან ჯიოდზე იაპონურზე. რუსულზე კი რაღაც ბანზე, თან ვაძლევ ისე ქალს. ვინმესთვის რამე ისე მიმიცეს, გინახია? არა, ეგ არ ხო, მერე? ისე ვაძლევ 16-იან ჯიოდს სულ ათასებს თან. შენ ბიჭო აზე არა ხარ, მე რო ქალები დახსნილი მყავს, დაჟე კომუნისტების პერიოდში ტრანზისტორებით დაჟე ერთ კალს ერთი ცალი ის ვაჩუქე, რა ქვია? რა ქვია იმას რა? რაღაცა ხო რა პლატა ვაჩუქე არც ვარ და ორი ქალი მოხსენი ეგრევე. და ადრე თან ერთი პლატით მოხდენი ორი ქალი? გეუბნებით, ადრე თან კაი პონტი იყო. ეხლა გააფუჭეს მამეთ რა, მე შენ გეტყვი, ისეთი პონტი აღარ არის. ადრე აწორებდა უფრო. ბიჭო გაავსეს ამ ქართველებით კაბულეცი თან ვაფშე. ვიღაცები ჩამოდიან, ჩოხატაური, მახატაური, საიდან წყალბიდან ჩამოდიან იქ ისმენ. თუთე საიდან მოდიხართო? მაგ მხრივ ცუდად გვაქვს სიტუაცია. ხო იმენა შენი შენას ვერ ნახავ, ღე გაავსო სხვა პონტია ვაფშე ის არის. ქიც მართალია რა. გამარჯობა. გძრასი? მე ინკასატორი ვარ. მე ვერ დარეკავ ეხლა რომ მოდიხარ, დარეკე წინასწარ, თო ინკასატორი, მე რა ვიცი ინკასატორი ხარ? უნდა დარეკო ძმაო. ო რო დავრეკე ვიცი, მერე რეებსაც აკეთებ ქვევით შენ. რეებს ვაკეთებ. რეებს აკეთებ და იქ რაღაცეებს რო აკეთებ ვიცი, ხო, იმ ჩემი შენ გითხარიო, თო. ხო, ჩემი თქვენ გაქვთ დავალიანება 30 ლარი და გადაიხადეთ გენაცვალე. რა 30 ლარი მაქვს კი? რა გადაიხადეთ. მე მაგას გე დაგერეკა თო წინასწარ. იქნება დაგერეკა და არც გქონოდა ხო შეიძლებოდა. ხო და რო დავრეკე და რო გაქვთ ხოლმე და მერე რო აღარა გაქვთ, იმიტომ მოვედი. ეხლა ფული არა მაქვს, მივდივარ დასასვენებლად რა 30 ლარი. ტელეფონი მათხოვე აბა შენ, მაინც დავიანგარიშებ რა. შეიძლება რაღაც მე კიდე ძველი დავალიანებები თუ და ზუსტად რაღაცა და იყო რაღაცა იგი. არ უნდათ მენიუ არა აქვს არ უნდათ შიგნით? მერებზე თამაშობენ. მენიუ არ არის შიგნით. როგორ არ არის, კაცო, მენიუ დააკერა შუაში და ხო აი ეხლა არ არის? მენიუ არ არის შიგნით, საიდან პროსტა დავიანგარ კალკულატორი რაღაცა რა. როგორ არ არის? წეღან არ იყო კაცო, ჯიბეში წეღან იყო, ეხლა არ არის, მაიცო? ეს ამაში რა მიეცი? 200 ლარი. მერე ბიჭო, ეს Nokia გონია, შენ რაღაც ბაქოში აწყობენ აქ ჩამოაქვს. ყველა ამ პრობლემით მოდის შენთან, რომ მენიუ ხო დრუქ აღარ არის, იწვება, იშლება რა. ეს რა არის ეხლა ეს ფაქტიურად აღარ ვაგა შენ. გუშინ წინ ვიყიდე, კაცო, მაგას გეუბნები, მერე გეკითხათო, ეს დატოვე, მე შენ გაგიკეთებ 30 ლარში ეხლა ახლობელი ხარ. პრობლემა არ არის, მამას გაგიკეთებ. მაგრამ პრინციპში შეიძლება გამავალი ზარი მუშაობდეს, კამიკე გამოგადგეს. ხო გაქვს ბალანსზე რამე? კი. ხო დაიცა პლუს 1, 22. ნახავ რომ გამავალი თუ მუშაობს ეხლა თუ არა დარყეული აქვს. აი, აი, პრივეტ! ალო, ხო მე ვარ, ხო, რა ვახა? რა მე პასტარამო რა, ხო, 10 10 ხა და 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 уже და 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 ფეხი მოგირჩა, ძეძელობა, ხო? ა მოიჭერი? პრინციპში შენც დაისმენ, ეგრე არა ჯობია თო. ხო, რა აბა რა, დავაი, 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 потом созвонимся, давай, давай. პრინციპში გამავალი ზარი მუშ ეხლა საზღვარგარეთ ირეკება, პროსტა აქ შეიძლება ვერ მიიღოს და დატოვე, პრობლემა არ არის, მე ამას 30 ლარში გაგიკეთებ რა. ორ კვირაში გამოიერე, თან ბარემ სინესთეზეც გავსინჯავ ამას, წავიდი. სხვაზე, სინესთე რაღაც ავტანობა იყოს, ესენი არ ვარ გა. მე ჩავალ ეხა ქვევით. ხო. ქვევით ვნახავ იქ. რაღაც ქვევით რას ნახავ? ზედმეტი ის შნურები გამოდის რაღაცები მიდი ნახე არ მინდა რა ეხლა რა. ნახავ ერთი იმას ელექტრო ალბათ ძმაო, ნახე, ძმაო, მიდი ნახე, ძმაო. შენთან კიდე მერე ამბობ. ოხ, ჩემი დამიწ ეხლა რა შემოხვედი ეხლა დამიწ ამიწ მოსვლა მიდო და ფული არა მაქვს ისე და დავაი რა გაშიშობ მათი ეხლა ლოლიტა! ჩემ რა გინდა? საჭიკი გამორთი გააყურე რაღაც ისა ფკერი ეხლა ვაფშე რა ე. ოხ, ეს რა შავში ვარ. ე! შუქი რატო არ ქრება? დაიცა სლავა! რა იყო? შუქი რამე გაქვს შეერთებული შუქი რატო არ ქრება ჩემთან? უნდა მიბალავო ეხლა შევიდე მე ატმორ. მე ჩემ ატმორზე ბალავ ვერ გავიგე, რა გინდა ვერ გავიგე. დავაი რა ჩემი ატმორი, ჩემი ჩემგან რა გინდა, ძმაო? ჩემგან რა გინდა? მიდი ხარ, მიდი, მოდი ბიჭო, მიდი ხარ.